ჩვენ მიმყოფებით წნორში ხურმის სადემონსტრაციო ბაღში. ჩამოვედით მონიტორინგზე, ვახდენთ ბაღის შემოწმებას, რა მდგომარეობა გვაქვს, რომ დავგეგმოთ საჭირო ღონისძიებები. ჩვენ უკვე ჩავატარეთ მცენარის მოსვენების პერიოდში მინერალური ზეთის შესხურება, რომელიც მიმართული იყო მავნებელთა მოზამთრე ფაზების წინააღმდეგ. ახლა უკვე ვხედავთ, რომ მცენარე არის მწვანე კონუსის ფაზაში, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე იწყებს ვეგეტაციას. და გეგმავთ ჩვენ სპილენძის შემცველი პრეპარატით მულტიმასტერთან ერთად შესხურების ჩატარებას, რაც გულისხმობს სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ პროფილაქტიკურ დამუშავებას. რაც შეეხება ნიადაგში, ჩვენ არ გვაქვს ჯერ არანაირი საკვები ნივთიერებები შეტანილი, არანაირი სასუქი არ გვაქვს შეტანილი და ნიადაგში ჩვენ აუცილებლად შევიტანთ blackjacks. რათა მოახდინოს ფესტა სისტემის განვითარება, მოახდინოს მცენარის ზრდა განვითარება და ზოგადად მცენარის მიაწოდოს და მისცეს ორგანული საკვები ნივთიერებები. დანარჩენი უკვე მოხდება და გაგრძელდება მონიტორინგი და მონიტორინგის შედეგად მოხდება საჭირო ღონისძიებების დადება.